გერმანიაში მატარებლის მგზავრებზე თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ისლამურმა სახელმწიფო მაიღო. დაჯგუფებასთან დაკავშირებული სააგენტო ამაქის ცნობით 17 წლის ავღანელი, რომელიც მგზავრებს თავს დაესხა ისლამური სახელმწიფოს მებრძოლი იყო. გერმანიაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი განაცხადა, რომ მოკლის ოთახში ტერორისტული დაჯგუფების ხელით დახატული დრო შეიპოვეს. ცულითა და დანიშნულ ერეღებული ახალგაზრდა მატარებლის მგზავრებს 18 ივლისის აღამოს დაესხა თავს. ინციდენტი ბავარიის ქალაქ ვიურცბურგთან მოხდა. ბოლო მონაცემებით კი დაშავებულია 4 ადამიანი, მათ შორის ოჯახი ჩინეთიდან. Ორი დაშავებულის მდგომარეობა კრიტიკულია. Მატარებლის გაჩერების შემდეგ თავდამსხმელმა გაქცევა სცადა, თუმცა პოლიციის მიერ ცეცხლის გახსნის შედეგად ადგილზე იქნა ლიკვიდირებული. Უშინ საღამოს სული შეიარაღებული 17 წლის ავღანელი მოულოდნელად დაესხა თავს მგზავრებს ვიურცბურგთან. დაშავებულთა შორის ჩინელი ტურისტების ოჯახის წევრები არიან. სპეცრაზმა თავდამსხმელი მდინარე მაინის სანაპიროსთან იპოვა. მან პოლიციაზე თავდასხმა სცადა, რა დროსაც მას ცეცხლი გაუხსნეს და მოკლეს. საგანგებო სამსახურში შესული პირველი ზარის ავტორი, თვითმხილველი, ამბობს, რომ თავდამსხმელი ყვიროდა ალაჰუ აკბარს. მოგვიანებით მის ოთახში ისლამური სახელმწიფოს ხელით დახატული დროშა ვიპოვეთ. Полиция იკვლევს, ჰქონდა თუ არა მას კავშირი ისლამისტებთან. ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ პოლიციისა და უსაფრთხოების დამატებითი ძალები შეძლებენ მსგავსი ინციდენტების სრულად აღკვეთას. როდესაც ინდივიდს გადაწყვეტილი აქვს ძალადობის აქტის ჩადენა, ის მას ჩაიდენს. ჩვენ ვერ ვიქნებით ყველგან ერთდროულად გაძლიერებული პერსონალით.